გადაწყვეტილება, როცა იმიტომ რომ ამ თემაზე ძალიან ბევრი დისკუსიებია და შიგნით პოლიტიკური პარტიები, არასამთავრობო სექტორი, ადამიანები, აქტივისტები, ვინც 9-10 თვის განმავლობაში რუსთაველზე დგანან და მისი გულშემატკივრები, მხარდამჭერები, ახლა ადამიანების რაოდენობა გარკვეული დგას რუსთაველზე, მაგრამ მხარდამჭერების რაოდენობა ხომ 1000-ჯერ და 10,000-ჯერ მეტია იქ. ეს არის ადამიანები, რომლებსაც შეუძლიათ იქ ჯანმრთელობას უწყობთ ხელს და ძალიან აქტიურები არიან, მაგრამ მისი მხარდამჭერები უამრავია, მათი ოჯახებია, მათი საახლობლოა, მათი ასე პოლიტიკური წრის წარმომადგენლებია, მათ კლასტერებში ვარდება ადამიანები, რომლებსაც სურს რომ ცვლილება მოიტანოთ და მე იმის თქმა მინდა, რომ ამ თარიღის დაკიდებაზე რაღაც განსხვავებული მithქმა-მოთქმა წარმოიშვა და მე ვფიქრობ, რომ ეს არის ზუსტად სწორი გადაწყვეტილება, იმიტომ რომ ჩვენ არაერთხზის ახლა მე სწორად აღნიშნეთ, რომ მე ძალიან დიდი ხნის განმავლობაში მოყოლებული 80-იანი წლების ბოლოდან უკვე, როცა უკვე საქართველო.